დავბრუნდით ჩემო ძვირფასებო პირდაპირ ეთერში და გეტყვით, რომ საქართველოში ყველაზე გამორჩეული ბიზნეს დაჯილდოება, ოქროს ბრენდის დაჯილდოება 2025 წელს დაარსდა უკაცრავად და ის დღემდე საქართველოში ყველაზე პრესტიჟული ბიზნეს აღიარებაა. გამარჯვებულები შეირჩევიან სპეციალური კვლევის გზით, რომელშიც მონაწილეობენ ინდუსტრიის ექსპერტები, მეცნიერები და მომხმარებლები, რაც უზრუნველყოფს თითოეული ბრენდის მუშაობის სრულყოფილ შეფასებას. Herbalife-მა გლობალურმა კვებისა და wellness კომპანიამ დაბალანსებული კვების კატეგორიაში პრესტიჟული ოქროს ბრენდის ჯილდო ზედიზედ მეხუთედ მოიპოვა. დაჯილდოებას ჩვენი ჟურნალისტი სოფიო სახვაძე დაესწრო და მის მიერ მომზადებულ სიუჟეტში უფრო, რა თქმა უნდა, მეტ დეტალს გავიგებთ. ვნახოთ თუ შეიძლება სიუჟეტი. 2005 წელს დაარსებული ოქროს ბრენდის დაჯილდოება საქართველოში ყველაზე პრესტიჟული ბიზნეს აღიარებაა, რომელსაც ხშირად მოიხსენიებენ როგორც ქვეყნის ბიზნეს ოსკარს. ჯილდო ენიჭებათ კომპანიებს, რომლებიც გამოირჩევიან ხარისხის, ინოვაციებისა და მომხმარებელთა კმაყოფილებისადმი მაღალი სტანდარტებით. Golden Brand-ი უკვე 21 წელია აჯილდოვებს საქართველოში საუკეთესო კომპანიებს, რომლებსაც განსაკუთრებული წვლილი შეაქვთ არა მარტო თავიანთი საქმიანობის განვითარებაში, არამედ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში. წელს 59 გამარჯვებული ბრენდი დაჯილდოვდა, მათ შორის როგორც მსხვილი, ასევე მზარდი ბრენდები. მინდა ასევე გამოვყო და ავღნიშნო ბრენდი Herbalife, რომელიც არაერთგზის გახდა Golden Brand-ის გამარჯვებული და წელსაც მიეკუთვნა მას ოქროს ბრენდის ტიტული ნომინაციაში დაბალანსებული კვება. გამარჯვებული გახდა Herbalife-ი! აპლოდისმენტები მეგობრებო! გლობალურმა კვებისა და wellness კომპანიამ Herbalife-მა დაბალანსებული კვების კატეგორიაში პრესტიჟული ოქროს ბრენდის ჯილდო მეხუთედ მოიპოვა. ეს აღიარება კომპანიისთვის კიდევ ერთ მნიშვნელოვან ეტაპს ემთხვევა. საქართველოში საქმიანობის 15 წელსა და კვებისა და wellness-ის სფეროში 46 წლიან გლობალურ გამოცდილებას. ძალიან გვიხარია, რომ მეხუთედ გავხდით Golden Brand-ის მფლობელები, განსაკუთრებულად ამ წელს, როცა ჩვენი კომპანია აღნიშნავს 15 წლის იუბილეის, რაც საქართველოში ოფიციალურად მოღვაწეობს და რა თქმა უნდა, ეს უდიდესი დამსახურებაა ჩვენი კონსულტანტების, ჩვენი პარტნიორების, ჩვენი გუნდის წევრების და ზოგადად საქართველოში ყველა მომხმარებლის, ვინც ჩვენ პროდუქტს და ჩვენ კომპანიას ენდობა. ამიტომ უდიდესი პატივია და ვეცდებით, რომ მომდევნო წელს გავიმეოროთ ეს წარმატება. კომპანია 45 წელზე მეტია მოღვაწეობს მსოფლიო მასშტაბით დაბალანსებული კვების და ჯანსაღი ცხოვრების დარგში. საქართველოში ბოლო 15 წლის განმავლობაში ვეწევით ამ საქმიანობას და ვეხმარებით ჩვენი კონსულტანტების მეშვეობით, ჩვენი პროდუქტის მეშვეობით მოსახლეობას, რომ თავის საუკეთესო შედეგებს მიაღწიოს. Herbalife-ი არის გლობალური wellness კომპანია, საზოგადოება და პლატფორმა, რომელიც 1980 წლიდან ცვლის ადამიანების ცხოვრებას და აწვდის მათ მაღალი ხარისხის მეცნიერების მიერ შექმნილ პროდუქტებს, რომელიც 90-ზე მეტ ქვეყანაშია ხელმისაწვდომი და შთააგონებს მომხმარებლებს დაიცვან ჯანსაღი და აქტიური ცხოვრების წესი.